ინოვაციური და თანამედროვე პროდუქტის შექმნა. Ეს არის რუსთავის თეატრის ახალი სამხატვრო ხელმძღვანელის პროგრამა მინიმუმი, რომლის შესახებაც სოსო ნემსაძემ დღეს თეატრის დასთან ისაუბრა. Სამხატვრო ხელმძღვანელი დღეს ოფიციალურად მსახიობებს რუსთავის მერის მოადგილემ დავით ლობჟანიძემ წარუდგინა. Შეიცვლება თუ არა რუსთავის თეატრის დასი და რა გეგმები აქვს ნემსაძეს? ნახეთ ქრისტინე ასლამაძაშვილისა და გიორგი გოლიჯაშვილის სიუჟეტი. Მომეჩვენა თუ ეს ასია, ყოველ შემთხვევაში ალბათ მოჩვენებები ჯერ დამწყებია. Ძალიან თბილი შეხვედრა იყო. Ახალი სამხატვრო ხელმძღვანელის პირველი შთაბეჭდილებები რუსთავის თეატრის დასთან შეხვედრის შემდეგ საკმაოდ პოზიტიურია, თუმცა სოსო ნემსაძე დღეიდან მსახიობებთან ინდივიდუალურ გასაუბრებებს გეგმავს და სწორედ ამ გასაუბრების შემდეგ მიიღებენ თეატრალები კონკრეტულ დავალებებს. Программа минимуми самхатро хамзгонелис постзе инновациори танамедрове продуктис шекмна. Сахабетан пирвели официалури шехведрис шемдег немсадзе фикробс ром мас дасис шесацелобებისა და პოტენციალის გასაცნობად მინიმუმ 1 წელი დასჭირდება და ამიტომ ჯერჯერობით არა კონკრეტებს შენარჩუნდება დასის ძირითადი ბირთვი თუ მათი ჩანაცვლება ახალი კადრებით მოხდება. Ფიქრობ, რომ ეს ძალიან ძლიერი ადამიანები არიან, ნიჭიერები არიან და ისინი მოახერხებენ, რომ თანამედროვე მოთხოვნები, თეატრალური მოთხოვნები დააკმაყოფილონ. Რა თქმა უნდა, მე 1 წელი დაახლოებით მაინც დამჭირდება, რომ კარგად ამოვიცნო თითოეული მსახიობი, მისი პოტენცია, მისი ძალა, მისი ტემპერამენტი და შემდეგ უკვე უფრო რეალური სურათი მექნება იმისთვის, რომ მოხდეს რეორგანიზაცია თუ შენარჩუნებული იქნას დასი. Შეხვედრის ოფიციალური ნაწილის დასრულების შემდეგ ახალმა ხელმძღვანელმა მსახიობების პრობლემებს და ინიციატივებსაც მოუსმინა. Საუბრის თემა ახალ დირექტორსაც შეეხო, მიუხედავად იმისა, რომ დღევანდელ შეხვედრაზე კონკრეტული სახელები და გვარები არ დასახელებულა, უკვე ცნობილია, რომ თეატრის ზვია დოლიძის შემცვლას აქტიურად ეძებს. Მე რამოდენიმე ადამიანს ვიცნობ, რომელიც გამოირჩევა თანამედროვე ხერდვით მენეჯმენტში და აქედან გამომდინარე მე თვითონ მჭირდება მკაფიო ჩამოყალიბება. ეხლა რომ მე კონკრეტულად თქვა ადამიანს ჯერ სასურველი არის თქვენთვის. სასურველი არის ადამიანი, რომელსაც შეუძლია პროექტების შექმნა, შეუძლია კომუნიკაცია, რომელსაც ურთიერთობა ექნება ფესტივალებთან, დაუკავშირდება და მოიძიებს კონტაქტებს და მოიძიებს თანხას იმისთვის, რომ თეატრი უფრო განვითარდეს. Სამხატვრო ხელმძღვანელთან შეხვედრის შემდეგ შენობა დადებითი შთაბეჭდილებებით დატოვეს მსახიობებმაც. დასის დიდი ნაწილი იმედოვნებს, რომ ნემსაძე თეატრში არსებული ვითარების დალაგება შეძლებს და რაც მთავარია, თეატრამდე მაყურებელს მიიყვანს. Молодინი ძალიან დიდია, იმიტომ რომ ამ ადამიანს მე პირადად ძალიან კარგად ვიცნობ და გორის თეატრი რამდგომარეობაში იყო და როგორც იყო მოდექსენებად, იმის შემდეგ უკვე როცა ეს ადამიანი მუშაობდა, ნახეთ თითქოს ფაქტიურად ახალი თეატრი. ამ ადამიანს ფაქტია, რომ სამხატვრო ხელმძღვანელობა შეუძლია, თანაც ძალიან კარგი დოზი და კარგი ხარისხი. და მე ვფიქრობ, რომ აი ამ სიტუაციაში, რაც დღეს ჩვენს რუსთავის თეატრს დასანანი არის და ჭირს, ნამდვილად ჭირდებოდა ესეთი ადამიანი, როგორც არის ბატონი სოსო ნემსაძე. Сосо Немсадзе დაკავებულ პოზიციაზე სპეციალურმა სარეკომენდაციო საბჭომ შეარჩია და დასამტკიცებლად რუსთავის მერს წარუდგინა. მუნიციპალური თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელად მისი დანიშნვის ბრძანებას დავით ჯიქიამ ხელი 22 აგვისტოს მოაწერა. რუსთავის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელის პოზიციის დასაკავებლად გამოცხადებულ კონკურსში მონაწილეობას სულ 5 კანდიდატი იღებდა. რუსთავის მერის მოადგილე დავით ლობჟანიძე მიიჩნევს, რომ ნემსაძის ურთიერთობა რუსთავის თეატრთან მომგებიანი იქნება. Коллективმა ძალიან კარგად მიიღო ახალი კანდიდატურა და მე იმედს გამოვთქვამ, რომ ერთობლივად, როგორც ახალი ხელმძღვანელი, ასევე ჩვენი თეატრის ის შესანიშნავი დასი, ერთობლივად ძალიან მნიშვნელოვან საქმეებს გააკეთებენ, რათა რუსთავის თეატრი მა გააგრძელოს პერსპექტიული საქმიანობა. Сосо Немсадзе 2002 წლიდან კინოხელოვნების კოლეჯში სამსახიობო ჯგუფის ხელმძღვანელად მუშაობდა. 2008 წლიდან შოთა რუსთაველის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი იყო. იყო გიორგი ერისთავის სახელობის გორის სახელმწიფო პროფესიული დრამატული თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელიც. არის კომედიის ფესტივალის და საქართველოს რეგიონული ხელოვნების განვითარების ფონდის დამფუძნებელი. მუშაობდა ოზურგეთის სახელმწიფო დრამატულ თეატრში მსახიობად, გორის თეატრის მთავარ რეჟისორად, აგრეთვე შოთა რუსთაველის თეატრის და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტში ასისტენტ პროფესორად.